potis pazis ierkos tu pots poti ierkos ეს ამ ეტაპისთვის მე ვფიქრობ რომ ძალიან ნაკლები პრობლემა გახლავთ ჩვენი საზოგადოების მთავარი პრიორიტეტი არის ის რომ ის ულამაზესი ქალაქი რომელსაც დღეს ქვია ფოთი იყოს ყველანაირად შესაბამისი მის დასახელებასთან მის დაგეგმარებასთან და იმ კაცის ოცნებასთან ვინც ბოლო ასლეულში განსაკუთრებით მოინდობა დიდმა ნიკო ნიკოლაძემ რომ ეს ქალაქი ყოფილიყო აყვავებული, განვითარებული, გაშენებული და საქართველოსი თითიც საჩვენებელი. ჩემი მიზანი ამჯერად და ჩვენი გუნდის არის ის რომ ამ ქალაქს ჰქონდეს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, შესაბამისი გარემო, ხალხს უხაროდეს, ახალგაზრდობას უხაროდეს, ყველას ამ ქალაქში სიარული და რასახელს დაარქმევს ამ ქალაქის მოსახლეობამ გადაწყვიტოს, რადგანაც ეს ყველაფერი ეკუთვნის ხალხს, საზოგადოებას და ის არის ამ ყოველფერ გადამწყვეტი რა სახელი ერქმევა ამ ტერიტორიას. აქვს ძალიან კარგი სახელი, აქვს ძვირფასი დასახელება ფოთი, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია გააჩნია და კიდევ ერთხელ ვამბობ, არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ტექნიკურად რა სახელი დაიწერება, რა სახელსაც გადაწყვეტს საზოგადოება, ის დავარქვათ ამ ადგილს. ქვია ფოთი და მე ვამაყობ რომ ვარ ამ ქალაქის მერის მოადგილე, ამ უძველესი ქალაქისა, უძვირფასესი ხალხით დასახლებული ქალაქისა.